მარაგამ მიობა მეორე ისტორია იგივე ამ ბიჭმა ამ მონტანისტმა ნუ დაუმეგობრდა ხო და მე ვარ რომ ეს იგივე თემას მარტოობის ამბავს და სიჩუმე და ადრენალინი რო არ გამოგიყოფა ადამიანს როგორი მძიმეა უადრენალინობა არაჩვეულებრივი მნიშვნელობა აქვს ამას იმიტომ რომ ძალიან მართლა ნერვიული ის ქონდა და ამ ვიცეუბნები რომ რაღაცა მიშველე მე გადავირიე მე ოთხა აღარ შემიძლია და მე ვარ რომ ანტიფაშისტიო ო გაიმარ გაგიმარჯოს მე კონტეგ ლონტი მყავდა ბიძა მე ოთხა ბერლინამდე ჩავიდა და ახოცა ვინც ფაშისტები აი არა აიხლაც არიანო ფაშისტებიო და მე ვებრძიო ამ ფაშისტებსო ვებრძოლე მე ოთხა კარგი ხარ როგორ რითი ებრძვი არა ჩხუბიც გვაქვს ხე შაბათსო მაგალითადო ჩხუბი გვაქვს მაგათთან დანიშნულიო აბი მე ვთხარ შენი ჭირი მე ხო ხარ მართმადებელი არა ხარ მარა პროტესტანტი ხო ხარ ქრისტიანი ხო ხარ თეცკანიანი ენაცვალე წამიყვანე მე ვთხარ რა გეხვეწები არაფერს არ გავაფუჭებ მას არ ვიცი მე ახ დიდ მოშხუბარი არა მაგრამ რაღაცას მე თქვას ხო ვისვრი მე რაღაცა მე ვთხი შენი ჭირი მე აღარ არის გული გათავდან როგორო კი ბატონო კაცო ამოგიყვანთო ხო ხენზოლენ ფრაცე გვაქო რაღაცა და მოვიდე დილას გამოვედი ქუჩაში და მომაკითხა ამ ანტიფაშისტებმა ველოსიპედებით 12 ველოსიპედისტი ჩხუბსა შუხურში მივდივარ მე ვთქარ ეს ბატონო არა კარგია ეს ეკოლოგიურად თუმცა ფაშისტები თან ამაზე ზრუნავენ ამას თან სუფაერ შემომისვა ამან შემომისკუპა უკან მივდივარ ამ წელზე მაგ შემოხოული ხელი ვაიმე საწალო ლევან დამინახოს ეხა პლახანავენ ბიჭებმა რომ ადმინიხარ და რომკი სადმინდებს ჩხუბში მივდივარ ფაშისტები დავანგრი ველოსიპედა გვერდულა თან თან ჩავედით მოკერტ და ბესეს ველოსიპედზე ბოკლომები ჩაიდეს ჯიბეებში და ჩახურეს და მივიდა ექიდან ნენანა გამოშთენ ეს შავები ერთს ჰქონდა ასე ხატა დრაკონი ეს სახელზე აი ესე მერე მივხვდი რომ ფლომასტერით იყო დახატული. ნუ ხო ე ხატა ეს. მაგრამ მე ერთი იყო თანები ქონდა ნავახები რო არის სამ სხვადასხვა ზომებია. დიდი, საშუალო, პატარა და შარვალი ქონდა ტყავი ამაზე შეკერილი რო ეს ნავახები და ფრთებივით ქონდა ეს თანები და ასეთები მოდიან რა, ასეთები ასე სისხლიან თვალებით მოდიან და ეს მე მდგავარ ანტიფაშისტებთან, ანუ ველოსიპედისტებთან. ესენი იმას ხალადო ვაი მე ვიფიქრე კაც ხوار შემოუვარო მეორე მხრიდან და დავდგე ამ შავებთან და ვაგინო ამ ანტიფაშისტებს და გადავრჩე ცოცხალი ბოლო მაგრამ არ ქნა მაინც შემა გურულმა თვითშეგე ვეფხის ტყავსან მაგ აკითხული არ აფქენი არ ვიკადრე თუ სიკვდილია ჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილი ანტიფაშისტებთან თქო დავდე ქეხლა ამათთან და დაიწყო მილიცია პოლიცია დგას გადახდილია ყველაფერი დაალაგებული ყველაფერი კარგად არის მზად არის სანქცირებული სანქცირებული ყველაფერი იმან მილიცია ამთქნარებს ის ის ყოველ შაბათს ეთყობა ხდება ტრადიციული ჩუბია ესეთი ესენი ეს ჩემი ანტიფაშისტები სათვალეს მიიჭყით ეს დაილაპარაკეს რაღაც ერთმანეთში გამოეყო ამათ ერთ-ერთი და რაღაცა უთხრა მგრძნებარე სიტყვა ერთი მაგრამ რაღაც ესეთ ოხ თქვა იმან და გამოვიდა ექიდან ყველა აი ეს დრაკონი ვისაც ეხატა საგადა და იმან აიო ვაიმე ეს რა გვაჩვენო და გამოვარდნენ ყველა აქ და მოაწეს თათფილი აუ აუ ეს აღმაშფოთებელი მაგრამ კარგი ახლა მიდი შენ გაიც პასუხიო ვიღაცა და გამოიყო კიდე ერთი აჩქერა კი მიიჭყვიტა ესა მივიდა გმირულად აიო იმათმა აი კიდო თქვენ ვახჩ
ჩემიო. დონბერი აკეთებს ფაშისტებმა. აი ამას ეგარეთქვაო. შეკრიბენ ახლა ესენი. ეს ნავახებიანი ასე ხელავს ეს დანებს. ვახო, ჩემთვის არ უნდა ექნაო ეგო. ვახო, მეონა. გამოყვეს ეს ნავახებიანი ამან გავფახ, ჭახო და ჭახო კიდოში. ვაიმეო. მიხდინა უკვე არის ესეთი. ტაკ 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 ტაკ. იქნებ ტაკ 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 ტაკ. აი ეს აუდენ 30-ზე. მე უკვე დავიღალე. მე ველოსაპედზე ჩამოვჯექი. და ბორბალ დაბერე რა. და მარა ეს მაქ უკვე შიგნით. ეს ბოღმა ჩემი საწყალ გაჭირებული საქართველოს და ეს გამზღარი აფერისტები. და უკვე მდგავარ ახლა რა ახლა ნუ და ერთმა მიქარა და იმან მიქარა რაღაცა სიტყვა დააყოლა თან რა შაისე და ვაიმე და აქ მე ბიჭო რა თქვი შენ ქართულად რა თქვი ბიჭო შენა ვერ მიხვდა ვი რა ენა არის მე გეუბნები კაცო შენ არა ვინერი შენი შაისე შე დამპალო მაიმუნო ფაშისტო ლაგინდა ბატონო რამენაკი არა შე სისხს დავლებ შე დამპალო მე და წამოვიდა მთელი პლეხანოვი წამოვიდა ეს დაგრო და წამოვიდა ყველაფერი ბედნიერო და ყვირი უკვე აი მე ხარაკე დავაი წამოდი რომელი ხარ შენი დედა დავამჟავებ ნასოსი მოგლიჯე ამ ნასოსი მოდი ომა დავამო რომელი დაამპლებო თქვენ ფაშისტებო თქვენ კოტეღლუნდი თქვენ და ვაი მე იმათმა ლაიბნენ ახლა რაღაცა და რა რა გინდა რა უნდაო იმა დაიწყე ჩაჭობა იმათან ათი ფაი რა ხო კარგად ვიყავით რა რა უნდა ამენა კარაბა თავმე გადაკმე ნასოსი პატრიალე ბამნასოს გამ არ გა დაიწე გაიქცე მივდევ გურული ვარ ფეხები სადმედი ხარ ბიჭო მე ხარ ასკა შენ მითესები აკატო ამდენი ხალხი ოსვენციმში მე ვიყავი ეგა დავარ სადმედი ხარ მივდევ მარტო მე ესე პოლიციელები რა გინდა ნუნერულო ბატონო არა მე ხარ მე ამათ როგორ მე ხარ თქვენ როგორ მაჩერებ თქვენ ვისთან ხარ ნუ არა ეს დამპლები მე ამაუში რა თავი აჰა და ეს გერმანელები დამხვდნენ იმ ფაშისტებმა გადაწყვიტეს მე ვარ დაქირავებული მამლუქი მოტირალებს რო ქირავობენ გურიაში ხო ქალებს ფადა ასე ფიქრობ ამა დაუქირავებია და ამ დამპლებს და აითესენ მე 3 თვე თურმე აღარ ქონია ჯული გამოიწერეთ ემიგრანტ TV მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც